საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ ტელეპიროს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის, ერეთის და ციტრუსის საშუალებით. მწვავე კითხვების ფონზე გაიმართა დღეს ჯანდაცვის და დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტების გაერთიანებული სხდომა, სადაც პირველი მოსმენით ჯანდაცვის სამინისტროს მიერ რამდენიმე კანონში დაგეგმილ ცვლილებებს განიხილავდნენ. კრიტიკული კითხვები ჰქონდათ როგორც ოპოზიციონერ, ისე საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატებს. შედეგად არაერთმა კომიტეტმა, არც ერთმა კომიტეტმა საკითხს კენჭი არ უყარა. უფრო მეც თელარა გელანტია მოგვიყვება. თელარა საღამომშვიდობის პირველ რიგში მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რა არის ის თემები, რაზეც დღეს ოპოზიციის და ოცნების დეპუტატები და ასევე სამედიცინო სექტორი თითქმის ერთ აზრზე იყო. ბეკა, საქმე იმაშია, რომ ჯანდაცვის სამინისტროს რამდენიმე კანონში სურცულებები შეტანა და თან დაჩქარებული წესით, მოკლედ სამინისტრო ქვეყანაში მოქმედი კლინიკებისთვის სანქციების გამკაცრებას გეგმავს. რიგ შემთხვევაში ჯარიმას სამმაგდება კიდეც. სამინისტროს არგუმენტი ამაზე ისაა, რომ არის შემთხვევები, როცა არსებული ჯარიმების მიუხედავად ხარვეზები არ სწორდება და ეს ყველაფერი არაა. ყველაზე კრიტიკული სამედიცინო სექტორისთვის ისაა, რომ თუ მოქმედი კანონმდებლობით პაციენტის პრეტენზიის საჩივრის შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სააგენტოს სჭირდება სასამართლოს განჩინება, რომ შეამოწმოს კლინიკა, ტიკარაძის უწყება ითხოვს ამის უფლება სასამართლოს გარეშე მისცენ. ასევე რეგულირების სააგენტოს შეეძლოს ხარვეზების აღმოჩენის შემთხვევაში მეწარმე სუბიექტების, ანუ როგორც კლინიკების, ისე ფარმაცევტული კომპანიების დროებით დახურვა. როგორც ჩანს, ეს ნაწილი განსაკუთრებით არ მოსწონს სექტორს. ჯანდაცვის სამინისტრო დარგის გესტაპო ხდება, ის მოდა დღეს კომიტეტზე კახაოქრიაშვილის კრიტიკული რეპლიკები. და არა მარტო კახაოქრიაშვილის მხრიდან კრიტიკულები იყვნენ დღეს სამედიცინო ბიზნესის მოქმედი წარმომადგენლებით, ვინც სხდომას ესწრებოდა. ბიზნესისთვის გაუგებარია, რატომ აიგნორებს მათ ჯანდაცვის სამინისტრო და რატომ არ იყო არანაირი კონსულტაცია დაგეგმილ ცვლილებებზე. ჯანდაცვის სამინისტროს კი დღეს პარლამენტში თამარ გაბუნია წარმოადგენდა, ეკატერინე ტიკარაძის მოადგილე. მან თქვა, რომ ბუნებრივია ამ ტიპის რეგულაციებით მოხარული ის სექტორი ვერ იქნება, რომელსაც ეს ეხება, რაც შეეხება იმას, რატომ არ ჰქონდათ სექტორთან კონსულტაცია. თამარ გაბუნიამ თქვა, რომ საჭიროდ არ მიაჩნიათ დაინტერესებულ მხარეებთან მსგავსი ფორმატით ურთიერთობა, სხვათა შორის ცნობილ 500 დადგენილებაზეც ასე ამბობდა სამინისტრო, არა და მაშინაც კომუნიკაციას ითხოვდა სამედიცინო ბიზნესი. Ანარი განხილვა არც ასოციაციებში, არც ექსპერტებთან, არავისთან არ მომხდარა, ეს თვითონვე წერია დოკუმენტში და შესაბამისად ჩვენი მხრიდან მონაწილეობა არ იყო, რაც ლეგიტიმაციას აცლის ამ დოკუმენტს. რეგულირების სააგენტოს ეძლევა საშუალება შემოწმებაზე შემოვიდეს და დოკუმენტაცია შეამოწმოს, ისე რომ სასამართლოს არ მიმართოს. ესეც ჩვენი აზრით არასწორი მიდგომა არის, იმიტომ რომ ჩვენი უფლებების დაცვა უნდა მოხდეს, როგორც მინიმუმ სასამართლოში და ასე ჩვენ პირისპირ რჩევით რეგულირების სააგენტოსთან და შესაბამისად დამოუკიდებელი არბიტრი არავინ არ იქნება. ეს არის შეუზღუდავი უფლებამოსილება, რომელიც გადაეცემა ადმინისტრაციულ ორგანოს სასამართლოს გვერდითავლით, რაც რა თქმა უნდა ფუნდამენტურად მიუღებელია. თუ არ იქნება კონკრეტულად გაწერილი ის კონკრეტული პუნქტები, რა პუნქტების შემთხვევაში შესაძლებელი იქნება ადმინისტრაციულ ორგანოს კონდეს სამწარმოო საქმეების შეჩერების საფუძველი. კონსულტაციის გავლა არნიშნავს, რომ აუცილებლად ჩვენ ერთ აზრზე შევჯერდებით კონკრეტულ მიზანთან მიმართებაში. ამ შემთხვევაში ისიც გაჟღერდა რამდენჯერმე, რომ თითქოს და სამინისტროს ფუნქცია არის ბიზნესის ინტერესების დაცვა. სასახად მინდა განვარტო, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ფუნქცია ბიზნესის ინტერესის დაცვა ვერ იქნება, მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვა და ნებისმიერი მექანიზმი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ იმისთვის, რომ მივიდეთ ამ მიზნამდე, არის მიმართული მხოლოდ და მხოლოდ პაციენტის ინტერესებისკენ. ისიც ფაქტია, რომ პაციენტებს მკურნალობენ ექიმები და არა მინისტრები, ამიტომ როცა სამედიცინო დაწესებულების წარმომადგენლები ამბობენ, რომ თუ კანონპროექტის განხილვაში არ ჩართავენ, ჩამოვიქცევითო სამინისტრომ მინიმუმ ფიქრობ ერთხელ მაინც უნდა მოусმინოს სექტორს. სხვათა შორის დღეს დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარესაც არ დაუმალავს თავისი პოზიცია, როცა ბიზნესს მოусმინა, რატომ გვაყენებთ ამ მდგომარეობაში, ჩამოგითვალეთ კონსულტაციები, ვისთან გქონდათ მიმართა რომან კაკულიამ დღეს თამარ გაბუნია. კონკრეტული პასუხი არ ყოფილა, ვერც იქნებოდა, რადგან თავად მინისტრის მოადგილემ გითხრა ჩვენ, რომ არც ერთ კანონპროექტზე სექტორს არ შეხვედრიან. რატომ უნდა ჯანდაცვის სამინისტროს კლინიკების შემოწმება სასამართლოს ნებართვის გარეშე, დღეს კიდევ ერთხელ დავსვით ეს კითხვა ტიკარაძის მოადგილესთან.
ჩვენი ერთადერთი мотивация იყო ის, რომ კლინიკა როგორც მხარე ინფორმირებულია ამის შესახებ, მანამდე ვიდრე რეგულირება იწყებს იქ საქმის შესწავლას და სამწუხაროდ არის ფაქტები და ჩვენ შეგვიძლია ეს ფაქტები გვაქვს ეს ფაქტები და ამაზეც იყო საუბარი. არა, ვერ გავასავაჯაროებთ ეთიკური მოსაზრებებიდან გამომდინარე. ამ შემთხვევაში აქ სამინისტროს მისი პასუხისმგებლობა აქვს და მისივე პასუხისმგებლობის ფარგლებში თვლის მნიშვნელობა. კიდევ ერთი კანონპროექტი, რომელსაც კენჭი არ უყარეს გაერთიანებული კომიტეტების სხდომაზე, გულისხმობს საქართველოში ახალი მედიკამენტების ხარისხის აღიარების პროცესის 7-დღიანი ვადის 1 თვემდე გაზრდას, რაზეც განმარტებით ბარათში სხვა წერია, მინისტრი ბიზნესის თხოვნით ხსნის ამ ყველაფერს, მინისტრის მოადგილეს კი მიაჩნია, რომ 30 დღე უფრო გონივრულია დოკუმენტაციების შესამოწმებლად. Რატომ არ არის საკმარისი 7 დღე და ყოფილა შემთხვევა, რომ არახარისხიანი მედიკამენტები შემოვიდა ამის გამო? ესე ცალსახად ჩვენ ამის სტატისტიკა არ გვაქვს, რადგან დღეს აქტიური მონიტორინგი ფარმზე და მხედველობა ქვეყანაში როგორც მოგეხსენებათ ხორციელდება. ფარმაცევტულ კომპანიებთან თუ გქონიათ პროექტის ინიცირებამდე კომუნიკაცია და როგორია მათი პოზიცია და მათი მოლოდინები თუ იცით? ფარმაცევტულ კომპანიებთან ესეთი კონკრეტული ფოკუსირებული დისკუსია ამ საკითხთან დაკავშირებით რამდენადაც მე ინფორმაცია მაქვს არ ყოფილა, თუმცა ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ საკითხის გადაწყვეტა მარეგულირებლის მიერ არის რელევანტური იმდენად რამდენადაც საკითხი ეხება პროცედურულ თემას. როგორც ჩანს, არც ისე პროცედურულ თემებს, რადგან არც ჯანდაცვის და არც ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა დღეს, როგორც უკვე აღნიშნე, კენჭი არ უყარა ამ კანონპროექტებს და ასე უშედეგო დასრულდა სხდომა. ვნახოთ, შეცვლის თუ არა ბიზნესთან ურთიერთობის სტრატეგიას ჯანდაცვის მინისტრი და როგორ გაგრძელდება ამ კანონპროექტების განხილვა პარლამენტში, სხვათა შორის კომუნიკაციის ფორმების დახვეწა ბიზნესთან დღეს ეკატერინე ტიკარაძის უწყებას რომან კაკულიამაც ურჩია. მადლობა მთელარ გელანტიას. განვაგრძობთ საქმის კურსს. ჭავჭავაძის გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოების ძირითადი ნაწილი დასრულდა. შესაბამისად მოძრაობა სრულად აღდგა. გამზირზე რამდენიმე საპილოტო პროექტი განხორციელდა, შეიცვალა როგორც სატრანსპორტო სქემა, ისე დამონტაჟ და მიწისქვეშა ნაგვის ურნები. ორივე ინიციატივა არაერთხელ გახდა კრიტიკის საგანიც. BMG-მ გადაწყვიტა გაერკვია, როდიდან ამუშავდება ჭავჭავაძის გამზირზე მიწისქვეშა ნაგვის ურნები და რამდენად ინფორმირებულნი არიან მაცხოვრებლები აღნიშნულ სიახლესთან დაკავშირებით. თბილისელებმა ჩვენთან დედაქალაქში ნარჩენების მართვის პოლიტიკა შეაფასეს და ამ მიმართულებით არსებულ გამოწვევებზეც ისაუბრეს. თემაზე ანუკა ჯოხაძე მიმუშავა, ვნახოთ სიუჟეტი. სოციალური ქსელის საშუალებით ბოლო პერიოდში გადავსებული ნაგვის კონტეინერების ფოტოები არაერთხელ გავრცელდა, რასაც მოსახლეობის მხრიდან ცხარე კრიტიკაც მოჰყვა. როგორც თბილისელები ამბობენ, დედაქალაქში ნარჩენების მართვა არც თუ ისე ეფექტურად ხორციელდება, რის გამოც საღამოს საათებში სხვადასხვა ქუჩებზე განთავსებული ნაგვის ურნები ხშირად გადავსებულია. ეს კი ადგილზე ანტისანიტარიასა და არასასიამოვნო სუნს იწვევს. მაგ მხრივ მე მგონი არ არის ცუდად საქმე წმენდენი ყოველდღე, მაგრამ დიფერენცირება საერთოდ არ ხდება. მე გადამუშავებაზე უკვე ხმას აღარ ვიღებ, მე ჩემო რა სუნთქავთ ისედაც ასედაც. ერთადად ქუჩებიც მუდმივად სავსეა ნაგვით და ეს პრობლემა ჯერჯერობით არ არის აღმოფხრელი. საღამოს ხედა უკვე რა სავსეა და ცოტა სუნის და ყველაფერის შემოწუხებელია. ალბათ სტანდარტულად რაღაცა კონკრეტულ დღეს გააქვთ, ესე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ შემოხვედრია შაბათ-კვირას ძალიან დატვირთული კონტეინერები. ჩვენს მხარეს არ მხვდება, თუმცა ზედა ქუჩებზე უფრო არის ხოლმე. ქვევით იმდენად არ არის. პრაქტიკულად ამ ბოლო დროს სულ სავსეა და ძალიან ძნელად გააქვთ, იმიტომ რომ სარემონტო სამუშაოები ალბათ აქვს. კრიტიკას BMG-ს ეთერის საშუალებით თბილსერვის ჯგუფის ხელმძღვანელმა რომეო მიქაუტაძემ უპასუხა, რომელიც აღიარებს ნაგვის კონტეინერების გადავსების პრეცედენტები ქალაქში ნამდვილად გვხდება. მიზეზად თბილსერვის ჯგუფის ხელმძღვანელი არსებული ტექნიკის გაუმართავობას ასახელებს. თბილსერვის ჯგუფში ამბობენ, რომ აღნიშნული პრობლემის გადასაჭრელად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მხარდაჭერით 9.200.000 ევროს ღირებულების 80 ერთეული ახალი ტექნიკის შეძენა მოხდება, რომელიც თავის თავში მოიაზრებს 50 ერთეულ ნაგავმზის. აღნიშნული ცვლილება კი თბილსერვის ჯგუფის ხელმძღვანელის განმარტებით ქალაქში ნარჩენების მართვის მიმართულებით არსებულ ხარვეზებს გამოასწორებს. ყველაზე ძირითადი პრობლემა ჩვენ გაგვაჩნია აი მხოლოდ და მხოლოდ ეს, რომ ავტოპარკი საკმაოდ მოძველებული არის და არის უბნები, მაგალითად, სადაც აი მანქანები დადიან, რომელსაც თქვათ რაღაც ტექნიკური, ასე ვთქვათ, საშუალებები იმისი არ გააჩნიათ, რომ აი ძალიან კარგად და კომფორტულად და სწრაფად მოემსახურონ ან ნარჩენი ჩაცალონ და ასე შემდეგ. ანუ დროში იწელება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თვითონ მექანიზმებიც უკვე დაძველებული არის და ეს დროში გაწელვა კიდე თავისთავად ჩვენს გვირთულებს მდგომარეობას, რომ ვთქვათ, უფრო მეტი ლოკაციები გადავფაროთ.
ჭავჭავაძის გამზირზე მიწისქვეშა ნაგვის ურნების მონტაჟი უკვე დასრულდა. ეს საპილოტე პროექტი დედაქალაქის ბიუჯეტ 7 მილიონ ლარამდე უჯდება. გამზირზე 90-მდე ნაგვის ურნის მონტაჟი უკვე დასრულდა, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, როდის მოხდება ურნების ამუშავება. ამასთან როგორც ირკვევა, თბილისელების უმეტესობამ არც კი იცის, რომ ჭავჭავაძის გამზირზე ახალი მიწისქვეშა ურნების საშუალებით ნარჩენების სეპარაციის შესაძლებლობა ექნება. თეორიულად ვიცი, მაგრამ ჭორი მეგონა არ ვიცოდი თუ მართალი იყო. კონკრეტულად ამ ეტაპზე არა, მაგრამ სავარაუდოდ განაწილებული იქნება სხვადასხვა ნარჩენები. რაც კარგია, ვფიქრობ. იმედია მოხდება აქტიურად გამოყენებაც მომავალში. ცხოვრობდი 5 წელი ევროპაში და ამიტომ ვიცი, მაგრამ საქართველოში რომ მეცხოვრა ის 5 წელი, რა თქმა უნდა, არ მეცოდინებოდა, იმიტომ რომ ჩვენ არ გაგვაჩნია და ყოველთვის გამოცდილება უნდა და განათლება და თუ გვეტყვიან, გვეცოდინება. არ ვიცი, ამის შესახებ არ ვიცი, არ მსმენია. ჯერჯერობით აი ამ ნაგვის ურნები რომ არის, ამით ვისარგებლობთ. ამ მიმართულებით დღეს კომენტარი კახა კალაძემაც გააკეთა და დაანონსა, რომ მოსახლეობის ინფორმირებულობის გასაზრდელად თბილისის მერია საინფორმაციო კამპანიის დაწყებას გეგმავს. ანუ აპირებთ თუ არა საინფორმაციო როცა ამის საჭიროება იქნება, რა თქმა უნდა, ყველაფერს იქნება სრულყოფილი ინფორმაცია. რა სარგებელს მოუტანს მიწისქვეშა ნაგვის ურნების 7 მილიონიანი პროექტი თბილის და დათვლილია თუ არა მისი ხარჯზეფექტურობა. თბილსერვისის ხელმძღვანელი კონკრეტულ რიცხვებზე არ საუბრობს, თუმცა ერთ დაზუსტებით ამბობს, რომ 31,000 ლარიანი 3 კუბიანი მიწისქვეშა ურნების ამოქმედების შემდეგ მათი დაცლა ასეთი სიხშირით საჭირო აღარ იქნება. ზოგადად ჭავჭავაძის გამზირზე დღესდღეისობით ჩვენ დაახლოებით 2-ჯერ მაინც მივდივართ ერთი და იგივე ლოკაციაზე და ეს თავისთავად უკვე რა თქმა უნდა ეს ხარჯი არის, ხო? შესაბამისი მანქანა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ვთვლით, რომ ამ ურნების ექსპლუატაციაში ჩაშვების შემდგომ დაახლოებითი ალბათ 3-4 დღე იქნება, როცა საჭირო გახდება თითო ურნასთან მისვლა. ანუ ეს ხომ ხვდებით ახლა ეს არის დაზოგილი ასე ვთქვათ სახსრები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ თვითონ ზოგადად მანქანის მოძრაობაც ვთქვათ, ხო, შემოფერხებელი გარემოება ერთ-ერთი მოქალაქეებისთვის და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი უფრო გამარტივდება და უფრო იოლი იქნება ჩვენთვის. როგორც ირკვევა, მიწისქვეშა ნაგვის კონტეინერების მოწყობა ჭავჭავაძის გამზირთან ერთად ყიფშიძის ქუჩაზეც დაიწყება. მოკლედ ფაქტია კი დასრულდა ჭავჭავაძის გამზირის სარეაბილიტაციო სამუშაოები. დამონტაჟდა კიდეც მიწისქვეშა ნაგვის ურნებიც, მაგრამ მათი სრულფასოვნად ამოქმედების დრო ჯერ კიდევ სხვა დაუსრულებელ სამუშაოებზეა დამოკიდებული. სიუჟეტის ავტორი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ჭავჭავაძის გამზირზე მიწისქვეშა ნაგვის ურნების მონტაჟი უკვე დასრულდა. საერთო ჯამში 90 ნაგვის ურნა უკვე დამონტაჟდა. მას შემდეგ რაც ჭავჭავაძის გამზირზე მიწისქვეშა ნაგვის კონტეინერების საპილოტე პროექტის შესახებ ინფორმაცია საჯარო გახდა, ხშირად იყო კრიტიკა, რომ აღნიშნული პროექტის ხარჯეფექტურობა ბუნდოვანი იყო. მით უმეტეს იმ ფონზე, რომ დედაქალაქის მერია ნარჩენების მართვის სტრატეგიაზე EBR-თან ერთად ახლაც მუშაობს. ანუკა ჯოხაძე ესაუბრა დღეს თბილისის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის უფროსთან. ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში გვერდება ანუკა საღამოშვიდობის. ბექა საღამოშვიდობის. დღეს დიდი იმედი გქონდა, რომ აღნიშნულ საკითხებზე საუბარს თავად თბილისის მერის მოადგილესთან მაია ბითაძესთან შევძლებდით, თუმცა სამწუხაროდ მიუხედავად დიდი სურვილისა, ჩვენ შორის კომუნიკაცია აღნიშნულ საკითხზე ვერ შედგა. მაგრამ მიწისქვეშა ნაგვის კონტეინერების ხარჯდეფექტურობაზე თბილისის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის უფროსთან გიგაშულთან მოვახერხეთ გასაუბრება. რატომ იჩქარა მერიამ და რატომ არ დაელოდა EBRD-ის დასკვნას, რომლის მთავარი მიზანი სწორედ ისაა. განსაზღვროს რა ტიპის და რა მოცულობის ურნები დაიდგას თბილისში. როგორც გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის უფროსი პასუხობს, აღნიშნული გადაწყვეტილება ნარჩენების მართვის ეროვნული სტრატეგიის მიხედვით იქნა მიღებული, რომლის შედგენაშიც არაერთი უცხოელი ექსპერტი იყო ჩართული, მათ შორის EBRD-ც. სტრატეგიას რაც შეეხება, მანამ სანამ სტრატეგია იქნებოდა მიღებული, თქვენ გექნებათ ინფორმაცია, რომ მუნიციპალიტეტმა მიიღო ნარჩენების მართვის გეგმა. ამასთან ერთად არსებობს ნარჩენების მართვის ეროვნული სტრატეგია, რომელიც კონკრეტულ მუნიციპალიტეტებს და ზოგადად მუნიციპალიტეტებს უწესებს ჩარჩო გეგმას, თუ როგორ უნდა მართონ მათ ნარჩენები. შესაბამისად, ჩვენ მუნიციპალიტეტს 2020 წლიდან გვევალებოდა, რომ გადავსულიყავით სეპარირებული ნარჩენების მართვის სისტემაზე, რასაც მუნიციპალიტეტი ახორციელებს, მათ შორის სხვადასხვა ორგანიზაციების დახმარებით და სწორედ USAID-ის დახმარებით ჩვენ შევიმუშავეთ 5 წლიანი მართვის გეგმა, რომელშიც ზუსტად არის გაწერილი, რომ მუნიციპალიტეტი ეტაპობრივად უნდა გადავიდეს ნარჩენების მართვის სეპარირებულ სისტემაზე. ამისთვის ჩვენ 50 ლოკაციაზე უკვე განვათავსეს სეპარირებული ურნები და უშუალოდ ქუჩას რაც შეეხება, ჭავჭავაძე არის პირველი ქუჩა, სადაც დაინერგა ეს სისტემა. თუ ნარჩენების მართვის კუთხით ბოლო პერიოდში მიღებული გადაწყვეტილებები უკვე შემუშავებული ნარჩენების ეროვნულ სტრატეგიას ეფუძნება, ჩნდება კითხვა, რა მიმართულებით ველოდებით საინვესტიციო ბანკის ექსპერტების მხრიდან მოსაზრებებს. და უშუალოდ რა ნაწილში გვეხმარებიან EBRD-ის ექსპერტები, რომლებიც ნარჩენების მართვის სტრატეგიაზე მუშაობენ და რომელშიც 500,000 евро იხარჯება. ამ კითხვაზე მერიაში ასე გვპასუხობენ.
ეროვნული სტრატეგიაც, როგორც EBRD-ის, ასევე EIDB-ის, ასევე ევროკავშირის სხვა საფინანსო ინსტიტუტების მიერ არის შემუშავებული, მათი ექსპერტების მიერ არის შემუშავებული ჩვენი ნარჩენების მართვის გეგმაც, რომელიც საკრებულომ დაამტკიცეს ამ პროექტში ჩართულები იყვნენ უცხოელი ექსპერტები, თქვენ შემიძლია სახელი და გვარების დაგისახელოთ რა ვინ იყვნენ ჩართულები ამ გეგმის შემუშავებაში და რა თქმა უნდა ეს გეგმა ასახავს იმ სტრატეგიის ძირითად პრინციპებს, რომელიც შემუშავებული იქნება ერთობლივად მუნიციპალიტეტის და EBRD-ის მიერ. EBRD-ის დახმარება გამოიხატება იმაში, რომ ტექნიკური თვალსაზრისით ისინი საექსპერტო დახმარებას უწევენ მუნიციპალიტეტს, რომ მათი გამოცდილება იქნას გაზიარებული. როგორ დათვალა თბილისის მერიამ რა მოცულობის და რამდენი მიწის ქვეშა კონტეინერი სჭირდებოდა. როგორც ჩვენთან, რამდენიმე თვის წინ თბილსერვის ჯგუფის ხელმძღვანელი რომეო მიქაუტაძე ამბობდა კონტეინერების მოცულობების, რაოდენობებისა და განთავსების ადგილების განსაზღვრა განხორციელდა მუნიციპალიტეტის სამსახურებისა და კომპანია სისტრას მონაწილეობით, რომელიც დღეს საზოგადოებრივი ტრანსპორტის მარშრუტების დაგეგმარებაზეა პასუხისმგებელი. დღეს კი გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის უფროსი ჩვენთან ამბობს, რომ სისტრას ამ ნაწილში ჩართულობაზე ინფორმაცია არ აქვს. მადლობა ანუკა ჯოხაძეს. სანამ დაგემშვიდობებით უნდა დაგეტოვოთ სიუჟეტი, რომელიც ეხება დასაქმების ხელშეწყობის შესახებ ახალ კანონპროექტს და დასაქმების სააგენტოს მუშაობის ეფექტურობას გიტოვებ სიუჟეტი და გემშვიდობებით. დასაქმების სახელმწიფო სააგენტოსგან ჩვენ გამოვითხოვეთ ოფიციალური ინფორმაცია. ბოლო წლების განმავლობაში დასაქმების ხელშეწყობის სერვისების გამოყენებით რამდენმა სამუშაოს მაძიებელმა შეძლო დასაქმება. ირკვევა, რომ მომზადება გადამზადების სახელმწიფო პროგრამით, ასევე შრომის ანაზღაურების, სუბსიდირების მექანიზმით და სამთავრობო პორტალ ვორქნეთის გზით ჯამში ბოლო 5 წლის განმავლობაში 6097 სამუშაოს მაძიებელი დასაქმდა. 2015-2019 წლების სტატისტიკა აჩვენებს, რომ სახელმწიფომ დასაქმების ხელშეწყობის სერვისების შედეგად 6000-ზე მეტი ადამიანი დაასაქმა, მათ შორის 367 შშმ პირია. დასაქმების ხელშეწყობის სერვისებიდან ერთ-ერთი შრომის ანაზღაურების სუბსიდირების მექანიზმია, რომლითაც სარგებლობა ვორქნეთში რეგისტრირებულ სამუშაოს მაძიებელ ახალგაზრდებს შეუძლიათ მოწყვლადი ჯგუფებიდან, მაგალითად როგორიც არიან დევნილები, სოციალურად დაუცველები, შშმ პირები და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირები. მიუხედავად იმისა, რომ მექანიზმი სახელმწიფოს მხრიდან შრომის ანაზღაურების 50% სუბსიდირებას ითვალისწინებს, როგორც სტატისტიკა აჩვენებს, დიდად ეს მოტივატორი არ აღმოჩნდა დამსაქმებლებისთვის. გასული წლის მონაცემებით სუბსიდირების მექანიზმი მხოლოდ 3 დამსაქმებელმა გამოიყენა. დასაქმების სააგენტო ასევე ყოველწლიურად ატარებს მოთხოვნადი პროფესიების გამოკვეთის მიზნით თვისობრივ კვლევებს. კერძო სექტორის საჭიროებებიდან გამომდინარე ხდება თუ არა შემდგომში სამუშაოს მაძიებელთა მომზადება-გადამზადება ეს ცალკე თემაა, თუმცა სააგენტოში ამტკიცებენ, რომ მათ მიერ ჩატარებული ყველა კვლევა ბიზნესის გამოკითხვის შედეგებს ასახავს. რამდენად თანხმედრაშია სააგენტოს დასაქმების პოლიტიკა ბიზნესის რეალურ საჭიროებებთან, ეს თემა სპეციალისტების კრიტიკას ვერ სცდება. საქართველოში არაერთი წელია არსებობს სტრუქტურა ჯანდაცვის სამინისტროში, რომელმაც ჯერ ვებგვერდი გააკეთა, შემდგომ არ ვიცი რაღაც მონაცემთა ბაზას ვაკეთებო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ არ გვინახავს ხელშესახების შედეგი, რომ სახელმწიფომ გადამზადების მიმართულებით ან თუნდაც იმით, რაც დაიწყო საზოგადოებას და ბიზნესს გადაუწყვეტა კონკრეტული პრობლემები. რაც შეეხება ბაზრის ყველაზე მოთხოვნად პროფესიებს, გასული წლის მდგომარეობით სააგენტოს ცნობით შრომის ბაზარზე ყველაზე საჭირო კადრი სასტუმრო საქმის სპეციალისტია. ჩამონათვალში ყველაზე ბოლო ადგილზე აღმზრდელის, მზარეულის, მიმტანისა და რესტორნის სერვის მენეჯერის პოზიციები მოხვდა. კერძო სექტორის გამოკითხვის შედეგად ცხადი ხდება, რომ მათთვის დასაქმების ხელშეწყობის სერვისები დიდად ხელშესახები არ არის, რადგან ხშირ შემთხვევაში ბიზნესს საჭირო კადრის მოსაძიებლად წასვლა უცხოეთში უწევს, რადგან ადგილობრივ ბაზარზე სათანადო კადრის მოძებნა ძალიან ჭირს. ბიზნესს შეიძლება ერთი ტიპის კვალიფიკაციის პროფესიონალები, რომლებიც შრომის ბაზარზე არ გვყავს, ან გვყავს ძალიან ცოტა. შესაბამისად, ბიზნესს ამ მიმართულებით ექნება სერიოზული პრობლემა, მაგალითად, ახორციელებთ აგრარულ სექტორში რაღაც პროექტს და თქვენ გჭირდებათ ადამიანები, ვინც იცის მაგალითად როგორ გააშენოს კონკრეტული ხეხილის ბაღი, როგორ მოუვაროს ამას. ესეთი ადამიანები არიან ცოტანი. ხშირად უწევს ბიზნესს ამ ადამიანების, ამ პროფესიონალების, მათ შორის საზღვარგარეთ მოძიება, ჩამოყვანა, ან მათი მომსახურების დისტანციურად მიღება და ამაში ბუნებრივია საკმაოდ დიდი ანაზღაურება იხარჯება. ბიზნესის ინტერესი რა არის? ადგილზე მომზადდნენ ან გადამზადდნენ ასეთი პროფესიონალები. ბაზარზე სათანადო კვალიფიკაციის მუშახელის პრობლემა ხშირ შემთხვევაში გადამწყვეტი ხდება ბევრი ინვესტორისთვის, რადგან სწორედ ამ მიზეზით უარს ამბობენ ქვეყანაში ინვესტიციის განხორციელებაზე. სავაჭრო სამრეწველო პალატის ხელმძღვანელი მიუთითებს, რომ სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში იმ კადრების გადამზადება უნდა ხდებოდეს, რა საჭიროებაც რეალურად ბიზნესს უდგას.
თავრობა იძახს რომ მე აგერ ვამზადე პროგრამებს და აგერ პროფესიული განათლება აგერ არის და აგერ არიან სტუდენტები რომელმაც დაამთავრეს ეს პროგრამები ბიზნესი იძახს რომ ესეთ ხალხი მე არ მჭირდება ანუ ეს იმის ბრალია რომ ბიზნესის მოთხოვნების შესაბამისი პროგრამების განხორციელება არ ხდებოდა და ეს იმის ბრალია კიდევ რომ მოთხოვნები ბიზნესისგან იცვლება ანუ მე რომ თქვი რომ დღეს მჭირდება აი ასეთი შემღდუღებელი იმან თავრობა წავიდა და პროგრამა შექმნა ზუსტად ამ ჩემ მოთხოვნებზე გამოწრთო 2 წლის მერე ადამიანი 2 წლის მერე მე სხვანაირი შემდგებელი მინდა იმიტომ რომ ტექნოლოგია ძალიან მაღლა მიდის ამიტომ მე უნდა ვთქვა ბიზნესმა უნდა თქვას რომ მე 3 წლის მერე როგორი დამჭირდება ნახოთ რა შეიცვლება შრომის ბაზარზე. სოციალური მომსახურების სააგენტოს ფუნქციები 1 იანვრიდან უკვე გადაიბარა დასაქმების სააგენტომ. ახალმა უწყებამ დაანონსა, რომ მასშტაბურ მომზადება გადამზადების პროგრამებს კერძო სექტორთან აქტიური კომუნიკაციით გეგმავენ. რას შეცვლის ახალი სტრატეგია, ესეც გამოჩნდება.